აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტის უფროსმა თანამდებობა დატოვა აღნიშნულ ინფორმაციას აჭარის მთავრობაშიც ადასტურებენ. მთავრობის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი სატელეფონო საუბარში აღნიშნავს, რომ დავით ქიქავამ გადადგომის შესახებ მათ პირადი განცხადებით პარასკევს მიმართა და ამ დროისთვის მისი მოთხოვნა უკვე დაკმაყოფილებულია. უფროსის გადადგომასთან დაკავშირებით ინფორმაციას დეპარტამენტის თანამშრომლები არ ფლობენ, თუმცა ადასტურებენ, რომ ამ კვირაში ქიქავა სამსახურში არ გამოცხადებულა. კოლექტივი ჩვენთან პირად საუბარში აცხადებს, რომ თანამდებობის დატოვების შესახებ საუბარი იყო და ეს ტურიზმის დეპარტამენტში სამომავლოდ განსახორციელებელ ცვლილებებს უკავშირდებოდა. მაცნეს გადამღებმა ჯგუფმა დავით ქიქავასთან დაკავშირება ამ დრომდე ვერ შეძლო, იგი სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. შეგახსენებთ, რომ აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის უფროსის თანამდებობა დავით ქიქავამ 2012 წლის 17 იანვარს დაიკავა. ამ დროისთვის აღნიშნული თანამდებობა ვაკანტურია, ვინ განიხილება დეპარტამენტის თავმჯდომარის პოსტზე ჯერჯერობით უცნობია. მე დადასტურებული ინფორმაცია ამის შესახებ არ გამაჩნია, მხოლოდ ის შემიძლია გითხრათ, რომ დღეს ბატონი დავითი არ იმყოფება სამსახურში, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ამ კვირიდან ის არ გამოჩენილა ორშაბათიდან სამსახურში. ბრძანებით დადასტურების შესახებ მე პირადად, ჩვენ პირადად არანაირი ინფორმაცია ჯერჯერობით არ გაგვაჩნია.